მუსიკა ბიტლზის შთაგონებით იქმნება. ამას Rolling Stones-ის, The Kinks-ის, The Hole-ის და სხვა ცნობილი გასული საუკუნის ლეგენდარული ჯგუფების სიყვარული ერთვის. და საბოლოოდ ერთი სახელის ქვეშ, ნალი ბენდ ერთიანდება. მუსიკალური კოლექტივი, რომელიც 1997 წლიდან არსებობს, დღეს მსმენელის წინაშე ოდნავ სახე შეცვლილი და ერთი ახალი წევრით გამოდის. ზაზანოვაში ჯგუფის პირველ სტუდიურ ალბომს დათო ქარცავა, ლევან ჯაფარიძე, დავით ლომიძე და ბრიტანელი მუსიკოსი ფილ ჰადლსტონი წარგვიდგენენ. ჩვენი ალბომის ჩაწერა დაიწყო ჩვენ დაახლოებით 3 წლის წინ. ალბომში არის შესული 12 სიმღერა, 12-ე სიმღერა არის ჩვენი დაწერილი. ჟანრობრივად ჩვენ ვკრავთ power pop სტილში. ეს არის ეს მუსიკა, რომელსაც აქვს 60-იანი 70-იანი წლების გავლენა. ფილისტა დათო ქარჩავას მეგობრობა აზერბაიჯანში დაიწყო. მაშინ მუსიკოსებმა დუეტი სახელწოდებით Cheeky Faces ჩამოაყალიბეს. საბოლოოდ ბრიტანელი შემსრულებელი თბილისში ჩამოვიდა და ნალი ბენდს შეუერთდა. მე და ფილმა ერთმანეთი 2005 წელს გავიცანდ ბაქოში და იქ გავაკეთეთ დუეტი Cheeky Faces დავარქვეთ სახელი. მე 2009 წელს მე საქართველოში დავბრუნდი და 2010-ში ფილიც ჩამოვიდა და რაღაცნაირად თავისთავად ჯგუფი ნალში მე ისედაც მინდოდა მოღვაწეობა, იმიტომ რომ ჩემი ჩამოყალიბებული ჯგუფია და Cheeky Faces ჩემი იყო და გადავწყვიტე რომ ეს შემეერთებინა. რო ანუ მე ისო დავბრუნდი ჩემი ძველი ჯგუფში და ყველას ისო ცნობილი ყოფილიყო რომ ის Cheeky Faces არის ნალი და ნალი არის Cheeky Faces რაღაცნაირად და ეს ისე მოახერხე რომ ჯგუფს ნალი ქვია და ბენდს ალბომს კიდე დავარქვი იმის სახელი Cheeky Faces. კოლექტივი ახალ ალბომს ყოფილი დუეტის Cheeky Faces სახელით წარგვიდგენს. კრებულის პრეზენტაციას, რომელშიც 12 ნამუშევარი შედის, ყველაზე მუსიკალური ადგილი ზაზანოვა მას პინძლობს. მთელი სული და გულით ველოდებოდით ამ ახალი ალბომის გამოსვლას და აი დღეს გვაქვს უკვე ზაზანოვაში ამ ალბომის პრეზენტაცია, პირველი საათი იქნება სწორედ ამ ალბომის წარდგენა მსმენელისთვის, შემდეგ უკვე ისინი თავიანთ ჩვეულ სხვა რეპერტუარს გააგრძელებენ. ეს არის 60-70-იანი წლების მე ვეძახი ბიტლსის მუსიკას და ძალიან ძალიან მიყვარს. ეთილი, ნამდვილი, სადა ძალიან. ანდა ამ სადა საერთოდ მუსიკაში ყველაფერში პრინციპში არის ჯადოსნური სიტყვა და მის უკან იმალება ისე და ისე ზემოხსენებული დიდი კულტურა შესრულებისა, რომელსაც ყოველ სიმღერაში, ყოველ კომპოზიციაში ამჟღავნებს ჯგუფი. ფეის ნალი ბენდის პირველი სტუდიური ალბომია, რომლის უნიკალობა მხოლოდ მის შიგთავსში არ გამოიხატება. კრებული მსოფლიოში ერთ-ერთ ყველაზე ცნობილ ხმისჩამწერ სტუდიაში, Abbey Road-ში შეიქმნა. It's a collection of songs written by ალბომი რამდენიმე მიმდინარეობის სიმღერების კოლექციაა. ზოგი მემეკუთვნის, ზოგი ჯგუფის წევრების დაწერილია. CD Abbey Road-ში ჩაიწერა. შეიძლება ითქვას, რომ ეს ერთგვარი მიქსია, სადაც 60-იანების ბიტლზის გავლენა იჩნობა. ეს მე ჩემი საყვარელი კოლექტივია და ზოგადად რთულია ბიტლზის შემოქმედებიდან გამოსვლა. ჩეხება ბრიტანელ მუსიკოს ფილ ჰადლსტონი ამჟამად თბილისში ცხოვრობს და ინგლისში დროდადრო საქმეებზე მიემგზავრება. მუსიკოსი კოლექტივს საბოლოოდ შეუერთდა და იმაშიც გამოგვიტყდა, რომ აქ დარჩენა პირველივე ჩამოსვლისთანავე მოუნდა. Didn't really know what to expect. არმოდგენდა რა მქონდა რას უნდა დავუმდებოდი. რაცი ფიქრობდა ხალხი ინგლისელ კაცზე, რომელიც ქართულ ბენდში უკრავს. მაგრამ ყველაფერი ისე მოხდა როგორც ზღაპარში. თქვენ ყავთ ფანტასტიკური აუდიტორია, რომელიც გიჟდება მუსიკაზე. თითქმის ყოველი გამოსვლის შემდეგ ჩემთან მოდიან და მეკითხები რა ჩემი შტაბეშტილებების შესახებ. აი თქვენს დაინტერესდით თუ როგორ მოხდი აქ. ეს ძალიან სასიამოვნო შეგრძნებაა და საქართველოს ჩამოსვლა ჩემთვის ფასდაუდებელი გამოსვლაა. Abbey Road-ის ხმისჩამწერ სტუდიაში ნალი ბენდის ახალი ალბომი Cheeky Faces გასულ წელს შეიქმნა, თუმცა მისი ოფიციალური პრეზენტაცია აქამდე არ გაკეთებულა. მუსიკოსებმა ბიტლზის სიყვარული შექმნილი ნამუშევრები ზაზანოვაში გაგვაცნეს. სწორედ აქ შეგიძლიათ ყოველ კვირას მელოდიური, დახვეწილი და ოდნავ ვინტაჟური ნალი ბენდის მოსმენა. ასე რომ